სოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბები რუსული ენის შესახებ სკანდალური კანონი უკრაინაში პოლიტიკური კრიზისის მიზეზი ხდება. უმაღლესი რადის სპიკერმა ვლადიმერ ლიტვინმა თანამდებობა დატოვა, ქვეყანაში კი ახალი საპროტესტო ტალღა აგორდა. შექმნილ ვითარებაში ვიქტორ იანუკოვიჩი ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს არ გამორიცხავს. Ukrainaში რუსული ენის კანონის გამო დაპირისპირება გრძელდება. კიევის ცენტრში ოპოზიციის მხარდამჭერებსა და სამართალდამცველებს შორის შეტაკება მოხდა. ორივე მხრიდან არიან დაშავებულები. Policies, best დანიშნულების რაზმი კიბეებზე გაჩერების საშუალებას არ გვაძლევს. Დაბრძანები აქვთ, რომ ხალხი კიბეებიდან ჩაყარონ. დემონსტრაციას წინ უძღოდა რადის გუშინდელის ხდომა, სადაც უმრავლესობის წევრებმა სკანდალური კანონპროექტი რეგლამენტის დარღვევით დაამტკიცეს. კანონზე პრეზიდენტის ხელმოწერის შემდეგ რუსულ ენას რეგიონული სტატუსი მიენიჭება, რაც ოპოზიციის მტკიცებით რუსულის მეორე სახელმწიფო ენად გამოცხადებას ნიშნავს. კენჭის ყრის დროს სპიკერის ხდომათა დარბაში არ იმყოფებოდა. ორის ნახევარზე პრეზიდენტთან შეხვედრაზე მიმიწვიეს. შეხვედრა 8 საათზე დასრულდა. ამასობაში კი როგორც ერთ-ერთმა დეპუტატმა მოგვიანებით აღწერა, მათ პარლამენტის წევრები პირველ რიგში კი მემოატყუეს და კანონპროექტი ნაჩქარევი წესით დაამტკიცეს. ამით მათ არამარტო ჩვენ მთელი უკრაინა მოატყუეს. ასეთ გარემოებაში გთხოვთ განეხილოთ და მიიღოთ ჩემი გადადგომის საკითხი. ამ დროს მშობლიური ენის დასაცავად გარეთ უკვე ოპოზიციის ლიდერები მხარდამჭერებთან ერთად იკრიბებოდნენ. მათ ღამე ღიაცის ქვეშ გაათენეს. Თუ პარლამენტი ხალხის აზრის საწინააღმდეგოდ მოქმედებს, მაშინ ასეთი საკანონმდებლო ორგანო არ უნდა არსებობდეს. გარდა ამისა, დეპუტატების უმრავლესობას ხდომათა დარბაში არ იმყოფება და ხმებით მანიპულაცია ხდება. დილიდან უკრაინის სახლთან, სადაც ვიქტორ იანუკოვიჩის ბრიფინგი უნდა გამართულიყო, ხალხის ნაკადმა იმატა. Ukrainis mosakhleoba prezident Yanukovychis diktaturis tsinaagde gamodis. Mis mier shekmeli marionetuli parlamenti tavis funktsias arasrulebs. Igi saaktsio kompanias uprogavs, romlis dziritadi aktsioneri tavat prezidenti Yanukovychia. Mas jera rom kveqana misi sakutreba, amitomats vitsavs chvens kveqanas, konstitutsiasa da enas. Moutsodat Ukrainis prezidents agadginos kveqanashi demokratia. ოპოზიცია უკან დახევას არაპირებს და კიევში მასშტაბური საპროტესტო ტალღის აგორებას გეგმავს. გავრცელებული ინფორმაციით ქვეყნის მასშტაბით მოქალაქეების მობილიზაცია დაიწყო. Ატომური კვლევების ევროპულმა ორგანიზაციამ ახალ ნაწილაკს მიაგნო, რომელიც სავარაუდოდ ჰიგსის ბოზონი, ანუ ღვთიური ნაწილაკია. დამტკიცების შემთხვევაში ფიზიკოსები მეცნიერებაში რევოლუციურ გადატრიალებას ელოდებიან. სამყარო შექმნის შესწავლილი მეცნიერები ნაწილაკს გიგანტურ კოლაიდერში ეძებდნენ. არის თუ არა აღმოჩენილი მატერია ხვთიური ნაწილაკი? მეცნიერებს დამატებითი ანალიზი სჭირდებათ. ეს არის ახალი აღმოჩენა. კვლევა 40 წელიწადზე მეტხანს გრძელდებოდა. ძალიან დიდი ამტკიცებულება, რომ ახალი ნაწილაკი ვიპოვეთ. ზუსტად არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ჰიგისის ბოზონია, მაგრამ ძალიან ჰგავს. ჩვენი შესწავლის მომდევნო ეტაპი მის დამტკიცებას დაეთმობა. ზუბატომურ ნაწილაკს მეცნიერები გიგანტურ კოლაიდერში ეძებდნენ, რომლის მშენებლობა 7.5 მილიარდი ევრო დაშდა. ეს აღმოჩენა ფიზიკოსებს შესაძლებლობას აძლევს მასების წარმოშობის საიდუმლო შეიტყონ. მეცნიერთა ნაწილის მტკიცებით სამყარო დიდი აფეთქების შედეგად წარმოიქმნა. ბოზონის ძალამ გალაქტიკები და პლანეტები წარმოშვა. ხვთიური ნაწილაკი, ანუ ჰიგზის ბოზონი, ბრიტანელი მეცნიერის 93 წლის პიტერ ჰიგსის სახელს ატარებს. Პირადად ჩემთვის ეს არის დამტკიცება იმ თეორიისა, რასაც 48 წელიწადი ვცდილობდი. ჩემთვის ეს არის ერთი ეპოქის დასასრული, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია შევისწავლოთ, თუ რა არის ფიზიკის სტანდარტული მოდელის უკან, რომელსაც ჩვენი ვარაუდით საინტერესო კავშირი აქვს კოსმოსთან, შავხვრელებთან. მეცნიერები დღეს 1964 წელს შექმნილი თეორიის დადასტურებას ელოდებიან. ეს უდიდესი წინსვლაა. მეცნიერებმა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილაკი აღმოაჩინეს, რომელიც ჰიგისის მსგავსია. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ პრაქტიკულ ფიზიკაში სტანდარტულ მოდელზე მუშაობა დავასრულეთ. ეს მოგცემს საშუალებას შევისწავლოთ სამყარო. ამ ნაწილაკის შესახებ ჯერ კიდევ ბევრი რამ არ ვიცით. ფიზიკოსთა აზრით, ხვთიური ნაწილაკის აღმოჩენა 21 საუკუნის უდიდეს სამეცნიერო მიღწევად ჩაიწერება.